კომისია ახალი აქვს სოფო ჩაკვეტაზე სანერთა საღამომშვიდობის ამწუთებში უწყებათა შორის კომისია საგანძებულ განცხადებას არტეთებს. უწყებათა შორის კომისიის სახელით თამარ ტინწურაშვილი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრების გამო ნებისმიერ ძალადობას ჭმობს. ის შეუზღუდავად გავრცელებას და ამ თვალსაზრისით ჩვენი კანონმდებლობა არის საკმაოდ ლიბერალური. პოლიტიკური პლურალიზმი და თავისუფალი საარჩევნო გარემო არის სამართლიანი არჩევნების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა. იმისათვის, რომ ერთი მხრივ დაცული იყოს ეს ფუნდამენტური უფლება, ხოლო მეორე მხრივ გამოირიცხოს დაპირისპირება განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების მქონე ჯგუფებს შორის, კომისია მოუწოდებს პოლიტიკურ პარტიებს და მათ მხარდამჭერებს შეეცადნენ საჯარო აქციების ორგანიზების დროს დაიცვან დისტანცია, რათა თავიდან იქნას აცილებული ფიზიკური დაპირისპირების საფრთხეები. ამასთანავე კომისია მოუწოდებს პოლიციას ყურადღება მიაქციოს განსხვავებული ჯგუფების მიერ ორგანიზებულ აქციებს და დროული რეაგირება მოახდინოს ძალადობის ნებისმიერ გამოვლინებაზე, რათა თავიდან იქნას აცილებული ფიზიკური დაპირისპირება განსხვავებული შეხედულების მქონე მოქალაქეებს შორის. ეს იყო უწყებათა შორის კომისიის განცხადება. მე შეგახსენებთ, გუშინ გორში სოფელ მერეთში ინციდენტი მოხდა, დაპირისპირება მოყვა სოფელ მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას გამოჩენას ადგილობრივები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. თუმცა კოალიცია ქართული ოცნების ადგილობრივმა მხარდამჭერებმა ინციდენტის მონაწილეებში ამოიცნეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, თუმცა დღეს გამართულ ბრიფინგზე შინაგან საქმეთა სამინისტროში სამინისტრომ ეს ინფორმაცია უარყო. ამ ძალიან არასასეირნო ინციდენტში სამინისტროს არცერთი თანამშრომელი არ მონაწილეობდა, შესაბამისად ამ კადრებზე ვლაპარაკობთ, არ ვიცით ვინ არის სამსხობილი, აქ ჩვენ თანამშრომლები არ არიან. მოვიცით, რომ 4 კაცი არ დაკავებული, ორი ერთი მხრიდან, ორი მეორე მხრიდან, მათ მისაჯათ ადგილი ადმინისტრაციული პატიმრობა. დღესდღეობით რეგიონებში ტელეკომპანია მეცხრე არხი ჟურნალისტებს ფეხთაფეხ დაყვებიან გადამღები ჯგუფები. მათი ნაწილი ტელეკომპანია რეალ ტივის ლოგოთია, ნაწილი კი საიდენტიფიკაციო ნიშნების გარეშე გადაადგილდება. უცნობები მეცხრე არხი ჟურნალისტებს შემდეგ შეკითხებს უსვამენ: რამდენია მათი ხელფასი, რომელ რაიონში ვის წარადგენს ქართული ოცნება მაჟორიტარ კანდიდატად? უცნობები ჟურნალისტებთან იმის დარკვევასაც ცდილობენ, არიან თუ არა ისინი ქართული ოცნების პრესსამსახურის თანამშრომლები. ვინ არის დაინტერესებული მეცხრე არხით? ჩვენი გადამღები ჯგუფები ამ თემაზე დიდიდან მუშაობენ. დალები ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. აი ესე გამოვიდა, რომ რა არა კამპონი. მოიო. რა ჭექნა? რა დაჭექვა? არ ვიცით რა, რა გინდა? ოცნების ოფისი არის, ეს ადა არის. დადი და იქით. რა მე მე დრო და შეეკითხე. მითხარი რა. ჩემი საქმეა, წავედით რა კაცო, რაღაც უყურებას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს დილიდან რეგიონებში ტელეკომპანია მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფებს ფეხთაფეხ დაყვებიან რეალ ტივის ჟურნალისტები. ისინი ჩვენს გადამღებ ჯგუფებს სხვადასხვა შეკითხებს უსვამენ ამ თემებს. ჩვენ უფრო ვრცლად დღეს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე დაუბრუნდებით. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი კარნეგის ფონდის დელეგაცია შეხვდა შეხვედრას კარნეგის ფონდის ევრაზიის და რუსეთის პროგრამის დირექტორი ჯეიმს კოლინსი, კარნეგის ფონდის რუსეთისა და ევრაზიის პროგრამის დირექტორის მოადგილე მეთიუ როიანსკი, კარნეგის ფონდის რუსეთისა და ევრაზიის პროგრამების უფროსი სპეციალისტი ტომას დევალი და ფინეთის ყოფილი ელჩი მოსკოვსა და ბერლინში რენე ნაიბერგი ესწრებოდნენ. კოალიციის ლიდერსა და კარნეგის ფონდის დელეგაციის წარმომადგენლებს შორის საუბარი საქართველოსში მიმდინარე მოვლენების, საარჩევნო გარემოსა და რეგიონული უსაფრთხოების საკითხების გარშემო წარიმართა. საარჩევნო პერიოდში სატელევიზიო არხების სავალდებულო ტრანზიტთან ერთწოდებულ მასქერის პრინციპის ამოქმედებასთან დაკავშირებული ინიციატივის განხილვა პარლამენტში ცოტა ხნის წინ დაიწყო. კანონპროექტს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს 28 და 29 ივნისის რიგგარეშეს ხდომებზე კი პროექტი განიხილება და დამტკიცდება. რა ცვლილება შედის კანონპროექტში, მისი დადებითი მხარეები და ნაკლოვანებები პირდაპირ ეთერში ვრთავთ მალხაზ შკადლას, ის იურიდიულ კომიტეტში პროექტის განხილვას ესწრება მალხაზ საღამოშვიდობის.
სხვა ერთადერთი მეტი ხანია რაც იურიდიული კომიტეტის გაფართოებულს ხმამაზე პავლე კუბაშვილი და ამ საკომდებოს ფლების ინიციატორი ნუგზარ ციკლაური განიხილავენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ეგრეთ წოდებული მასკერთან დაკავშირებულ საკომდებო ინიციატივას ძირითადად შენიშნები კამპანია ეშენ გახება წარმომადგენლებს აქვს ისინი ამბობენ რომ უნდა გაფართოვდეს ის პერიოდი დროისის მონაკვეთი რომლის დროსაც ყველა საერთო მაუწყებლობის კონტროლი ლიცენზიის კონე ტელევიზიას ექნება საშუალება ჩაერთოს ყველა საკრებულო ქსელის კონე კომპანიაში თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით ხელისუფლება როგორც ჩანს დათმობას არაპირებს და ისინი პერიოდის ამ ვადის გადახედვას არაპირებენ. კიდევ ერთი შენიშვნა რომელიც ეშენ გეხებას მონაწილეებს აქვს ეხება ტელეკომპანია კავკასიას არსებული ფორმულირებით მას არ ექნება საშუალება რეგიონებზე გავიდეს და ასე თქვა მოსახლეობას მიაწოდოს საკუთარი ინფორმაცია. კანონმდებლები ამბობენ რომ ეს იმიტომ მოხდა რომ ტელეკომპანია კავკასიას უბრალოდ არ აქვს რეგიონებზე მაუწყებლობის ლიცენზია თუმცა ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება გამოინახოს ის რომ ტელეკომპანია კავკასიო მიიღოს სატელეკომაუწყებლობისთვის განკუთვნილი ლიცენზია ის თუ რასაც ხადებდნენ ეს შეგეხება პირველ რიგში ესახება მასკერის მოქმედების ვადებს ჩვენ თვლით რომ აღნიშნული პრინციპის მოქმედება უნდა დასრულდეს არჩევნების შედეგების ოფიციალური გამოცხადების მომენტისთვის და არა არჩევნების დღემდე მეორე შენიშვნა ესახება იმას რომ აღნიშნული კანონპროექტი ითვალისწინებს მხოლოდ მასკერის პრინციპს არ ითვალისწინებს მასტოფერის პრინციპს რაც გულისხმობს იმას რომ თავისუფლად საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელევიზიებმა უნდა შესთავაზონ თავიანთი მომსახურება საკაბელო ოპერატორებს ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ბადამ გადაიწიოს არჩევნების დღემდე წერია რომ მასკერის ვალდებულება არსებობს რაც არის შეცდომა არჩევნების სრულება შედეგების გამოცხადებიდან ოფიციალური გამოცხადებიდან და გარდა ამისა მე ვფიქრობ თავად ხელისუფლებას არ უნდა აწყობდეს არჩევნების დღემდე იქიდან გამომდინარე რომ ამ არჩევნების დღეს ტელევიზიების გადაშვა შეიძლება დიდი უკმაყოფილება გამოიწვიოს მე არ ვფიქრობ რომ ხანგრძლივობა ამ პრინციპის მოქმედების მასკერის პრინციპის მოქმედების უნდა გაიზარდოს ვფიქრობ რომ ეს პირდაპირ კავშირში აგიტაციასთან და ინფორმირებული არჩევანის გაკეთებასთან სწორედ ამის თვის შემოგვაქვს ჩვენ მასკერის პრინციპი 60-წლიანი პერიოდით რომ ჩვენს საზოგადოებას კონდეს ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა ინფორმაცია მიიღოს ნებისმიერი წყაროდან ასე სხვადასხვაობის კიდევ ერთი მიზეზი გახდა ის ფორმულირება თუ როგორ უნდა დაჯარიმდეს ესათვის საკაბელო მაუწყებელი იმ შემთხვევაში თუ არ ჩათვა საერთო ლიცენზიის მქონე ტელევიზიებს საკუთარ პაკეტში. ეშენ გეხებას მონაწილეების აზრით ისინი უნდა დაჯარიმდნენ პირველ ეტაპზე 25000 ლარით, ხოლო მეორე ჯერზე 75000 ლარით. თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვთ საპარლამენტო უმრავლესობაში ისინი ამბობენ რომ პირველ ჯერზე გაფრთხილება და უკვე მეორე ჯერზე ავტორიზაციის გაუქმება შესაძლებელია უფრო ეფექტური მექანიზმი გახდეს იმ კომპანიების დასასჯელად რომლებიც არ ჩართავენ ამათოვიმ საერთო მაუწყებლობის კონე ტელევიზიას საკუთარ პაკეტში. როგორც გითხარით, განხილვა საპარლამენტო კომიტეტში 1 საათზე მეტხანს მიმდინარეობს, თუმცა დეპუტატები ამბობენ, რომ კიდევ არაერთი საკითხია, რომელთა გადახედვა შეიძლება საერთო პოზიციების ფონზე. საბოლოოდ, რა სახეს მიიღებს ეგრეთ წოდებულ მასკერთან დაკავშირებული საპარლამენტო ინიციატივა, საზოგადოება უკვე მომდევნო კვირას გაიგებს. დიდი მადლობა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭრადუა საუბრობდა. შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიზნე რუსეთ საქართველოს შორის ურთიერთობების შესაძლო დარეგულირების შესახებ პრეზიდენტის მიერ დაკეთებულ განცხადებას შეფასებები უკვე მოჰყვა თბილისში. ექსპერტები განმარტავენ, რომ მიხეილ საარტაშვილის მზავნელი ხელისუფლების შიდა და საჯარო პოლიტიკური კონიუნქტურით იყო ნატარნახევი და მას რეალურ განხორციელებასთან საერთო არაფერი აქვს. რუსეთისა და საქართველოს მთავრობებს შორის მტრული დამოკიდებულებების პირობებში პოლიტიკური ანალიტიკოსები ოკუპირებული ტერიტორიებიდან რუსული სამხედრო შენაერთების დაყვანის შესაძლებლობას გამორიცხავენ. ეს გზავნილია მსოფლიო საზოგადოებისთვის საქართველოს არააგრესიულობისა და კეთილგანწყობის საჩვენებლად და გარკვეულწილად გზავნილია შიდა მოხმარებისთვის, იმიტომ რომ იცის რა საზოგადოების ერთ დიდი ნაწილის განწყობა ჩვენმა ხელისუფლებამ, რომელიც ითხოვს რუსეთთან ურთიერთობის ფორმატის შექმნას. ფორმალური ფორმატის შექმნას. ესე ისიც არის და ესეც არის, მაგრამ მაინც კონიუნქტურულია ეს ყველაფერი. ქართულ მოსახლეობაში შეიძლება დამაჯერებელი ეს ფრაზა, ეს განწყობილება არ იყოს, რაც ამ ტიპის განცხადებებში ხდება, იმიტომ რომ ერთის მხრივ რუსეთთან კეთილგანწყობილი ურთიერთობისთვის მზად ხარ და მეორეს მხრივ რუსეთის კაცობა საბრალებ რუსულ ფულს აბრალებ შენ პოლიტიკურ ოპონენტს თუ პრინციპულად არაფერი არ შეიცვლება და რუსეთი პრინციპულად სხვა ტიპის ქვეყანა არ იქნება ან ყოველშვაში პრინციპულად სხვა მიმართულების ხელისუფლება არ მოვა რუსეთში მანამდე მე პირადად არ ველი რომ აფხაზეთის დეოკუპაცია მოხდება
რუსეთთან ურთიერთობა ძალიან მალე დარეგულირდება. ასეთი განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა სტამბოლში შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიტზე დააკეთა. მიხეილ სააკავშირმა რუსეთზე აქცენტი რეგიონულ ურთიერთობებზე საუბრისას დააკეთა და აღნიშნა, რომ საქართველოს რუსეთის გარდა ყველა მეზობელთან კარგი ურთიერთობა აქვს, თუმცა იქვე დაამატა, რომ სიტუაცია იმაზე დაცილების სწრაფად დარეგულირდება, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. სააკავშირო რუსული ჯარის გაყვანასაც უმოკლეს ვადაში პროგნოზირებს. ჩვენ ყველა ქვეყანასთან არაჩვეულებრივი ურთიერთობები გვაქვს ერთი გამონაკლისის გარდა. თუმცა რუსეთთან მიმართებაშიც შეგახსენებთ, რომ მხარი დაუჭირეთ მის გაწევრიანებას მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. სამხრივად დავაწესეთ უვიზო მიმოსვლა რუსეთის მოქალაქეებთან. ეს საქართველოს მხრიდან რუსეთის მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილი იყო. საქართველო არ არის მტრული ქვეყანა. ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საქართველო რუსეთში ელექტროენერგიის ექსპორტს ახდენს და როდესაც რუსეთი გაიყვანს თავის სამხედრო ძალებს საქართველოს ტერიტორიებიდან, რაც აუცილებლად მოხდება, მაშინ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობა ძალიან მალე დარეგულირდება. გონია, რომ ეს იმაზე გაცილებით სწრაფად მოხდება, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. ქართული ოცნება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება იმის თაობაზე, რომ კოალიციის წევრები პოლიციელების მოსყიდვას ცდილობენ. თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივნის ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით სამინისტროს მიერ გავრცელებული ვიდეო მასალა ხელისუფლების მხრიდან მორიგი პროვოკაცია. ჩიქოვანი ამბობს, რომ პარტია თავისუფალი დემოკრატები, ისევე როგორც კოალიცია ქართული ოცნება, არის ღია ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის მოქმედებს კანონის ფარგლებში და მსგავსი ინფორმაციები მათთვის საინტერესო არ არის. ჩვენი კოალიცია არის ღია ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის მოქმედებს კანონის ფარგლებში და ჩვენთვის ასეთი ინფორმაციები საინტერესო არ არის და ესეთი სახით ინფორმაციების მოპოვებას ჩვენ არ ვეწევით. სამწუხაროა, რომ ჩვენი ორგანიზაციის წევრები შესაძლოა ამ პროპორციის მხრები იყვნენ. საგანგებო განცხადება და ვიდეო მასალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს გაავრცელა. განცხადებაში ნათქვამია, რომ პოლიციელის გადაბირების მცდელობისთვის ქართული ოცნების ორი წევრი დააკავეს. სამინისტროს ცნობით, ქართული ოცნების აფხაზეთის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ირაკლი პერტენავა და პოლიტიკური პარტია ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატების აფხაზეთის ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი ზურაფიფია ახორციელებდნენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრზაზვერვის დეპარტამენტის ოპერატიულ ტექნიკური სამართლოს პირველი განყოფილების პირველი ქვეგანყოფილების ის უფროსი ოპერატიული თანამშრომლის ახა ბაღათურიას დადმობირებას. ამურ ადამიანს ბრალი ედება პოლიციელის მოსყიდვის მცდელობაში. როგორც საქმის მასალებიდან ირკვევა, ისინი დაუკავშირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრზაზვერვის დეპარტამენტის ოპერატიულ თანამშრომლის ახა ბაღათურიას. და სთავაზობდნენ მას ფულო დანაზღაურებას და უსაფრთხოების გარანტიებს. აი ინფორმაციაში რამდენს შედა ერთი სიტყვაზე. აი შენ მე მეკითხებოდი რა, აი რაღაც, აი შენთვის რა მაგალითი მოგივანდები და ხოლმე მე მოგიყვა მაგალითად ნიშ მაგალითს რომ ინფორმაცია შენ ერთი დღით ადრე გაიგებდეს. მიიღებდეს. შეიძლება კოალიცია ქართული ოცნების მორიგი ხალხმრავალი მანიფესტაცია ამჯერად მცხეთაში იგეგმება. შეკრება 1 ივლისს საღამო 7 საათზე გაიმართება. კოალიცია მარცხის გამართვა თავდაპირველად ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მოითხოვა, თუმცა მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით არცერთი თეატრონის ტერიტორიაზე გაიმართება. ქართული ოცნება წინასაარჩევნო შეხვედრას ამჯერად მცხეთაში გამართავს. მცხეთა მთიანეთის მოსახლეობა 7 საათზე თეატრონის ტერიტორიაზე შეიკრიბება. აქციის მონაწილეებს ბიძინა ივანიშვილი საარჩევნო პროგრამას გააცნობს. ველოდებით რამოდენიმე 1000 ამომრჩეველს, რომლებსაც სურვილი აქვთ უშუალოდ მოუსმინონ ბატონ ბიძინა ივანიშვილს და გაეცნონ ჩვენს საპროგრამო წინაადებებს, რომელსაც პერიოდულად ამ ასეთი სახის შეკრებებზე ბატონ ბიძინა უშუალოდ აცნობს ამომრჩეველს და ვფიქრობ ძალიან დიდია მოლოდინი. თავდაპირველად კოალიციამ მცხეთის მუნიციპალიტეტს მთავარი მოედნის გამოყოფას თხოვა, რაზეც უარი მიიღო. ქართულ ოცნებაში ადგილობრივი ხელისუფლების უარს პოლიტიკური მოტივით ხსნიან. მცხეთის გამგებელში კი კომენტარს არ აკეთებენ. პირველ მოთხოვნაზე როგორც ეს უარი გითხრა, პირველ ადგილზე ეს წესად აქვს ჩვენს ხელისუფლებას, რომ როგორმე აუცილებლად ხელი უნდა შეგვიშალოს. ქართულმა ოცნებამ თეატრონის ტერიტორიაზე გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. რამდენიმე დღეა ქართული ოცნების მხარდამჭერები ბალახს იბავენ და ტერიტორიას აფრთხილებენ. ორი დღეა ვთიბავთ, ვასუფთავეთ, მიტოვებული ტერიტორია არის. 2-3 დღეში მოვრჩებით.
და პირველისთვის მზად იქნება აქციისთვის. ქართულმა ოცნებამ აქციები 27 მაისს თბილისში დაიწყო. პირველი აქცია თბილისის შემდეგ ქუთაისსა და ოზურგეთში გაიმართა. გუშინდელი ინციდენტის შემდეგ ქართული ოცნების ლიდერები მერეთიდან სოფელ ტყვიავში ჩავიდნენ და მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს. ტყვიავში ბიძინა ივანიშვილმა და ირაკლი ალასანიამ პატივი მიაგეს აგვისტოს ომის დროს დაღუპული გმირების ხსოვნას და ადგილობრივ მოსახლეობასაც დაესაუბრნენ. რომ სოფლის ბედი ქონდა ყოველთვის. არა, სოფლის არამედ რაიონებისაც უმალეს. მე მგონი იქაც კარგად იყო საქმე, იქ რამდენ 15-20 კაცი რას უზავს ახლა, იქ ასობით ადამიანი იყო, ეს ინციდენტი არ იქცეოდნენ. ისინი ხულიგნობდნენ, ხულიგნობას ხულიგნობით ხარობას ყოველთვის, მაინც ჩვენები არიან. და ის ხალხი დაბნეული ხალხია, რომელსაც ცენსურებენ. მე მგონი რომ მუხთიან რომ იყვირონ და ისინი გამოდიან და ყვირიან. ეს ჯერადი გადასახადებია. კარგი, აბა კარგად იყავთ. დაველოდი, ამიტომ გვიდარჩენები. აი ამისთვის უნდა მოვიდეთ, რომ ეს უბედურება რომ ქართველი ქართულს უპირისპირდება და ერთ სოფელში მეორე სოფლიდან მოყავს და უპირისპირდება და საუბრის საშუალება არ მისცემს, ეს არის სირცხვილი და აი ამას უნდა მოვერიოთ. თბილისის სათავალაფო სასამართლო კონტროლის პალატის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს 2.383.017 ლარის ჯარიმა დააკისრა. კონტროლის პალატამ ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტების სამართალ დამღობა ცნო. როგორც პალატის განცხადებაშია ნათქვამი, შეფესე მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა 4.76.114 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფარტებში. შეფესე მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლომ უკანონო შემოწირულობა ცნო. ქართული ოცნების ადვოკატები საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და 48 საათის ვადაში სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. სამართლომ დადგენილად მიიჩნია ისეთი ფაქტები, რომლებიც მას თავად არ გამოუკლევია. არამედ დაეყნო სხვა სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის ხარეებს ნაწილი დაჯარიმებული პირებისა საერთოდ არ წარმოადგენდა. ეს არის სამართლის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური პრინციპის დარღვევა. პოლიტიკურ პარტიებს არ აქვთ ასეთი ფულადი სახსრები. აქედან გამომდინარე, დაედება მათ ანგარიშებს ალბათ ყადაღა. ატარდა ესე ვთქვათ სარემონტო სამუშაოები, როგორც თავად აღნიშნავენ და ჩვენ ამ კოალიციას შეუერთდით. ჯერჯერობით არაოფიციალურად ბანაში ერთებულები ვართ, თქმა უნდა. მაისის თვეში ეს რაღაც წარმოუდგენელი ცინიზმია, ეს არის აბსურდის სიატმა. რა თქმა უნდა, დაყადაღდება ჩვენი ანგარიშები, კი ბატონო, დაყადაღდეს, მივიღებთ, არ გვექნება ოფისები, მეაცის თვე ჩავატარებ შეკრებებს. ახსრულების ეროვნული ბიუროს გადაწყვეტილებას ბანკ ქართულს, ქართულ ჯგუფისა და ქართული ოცნების წევრები აბსურდულს უწოდებენ. მათი განცხადებით, ბიძინა ივანიშვილი არასდროს ყოფილა არც ბანკ ქართულსა და არც ქართულ ჯგუფის არციების მფლობელი. ამის გამო ბათილია ის არგუმენტი, რომ კოალიციის ლიდერმა ეროვნულ ბანკს არციების გადაფორმების შესახებ არაცნობა. ახსრულების ბიურო კი ეროვნული ბანკის არასწორ მონაცემებს დააყენა და ამიტომ დააყადაღა არარსებული არციები კომპანიებში. ამასთან ბანკ ქართულს პრეზიდენტი აცხადებს, რომ რამდენიმე დღის წინ მათ ახსრულების ბიუროს ვრცელი დოკუმენტი აცია მიეწოდეს იმის დასამტკიცებლად, რომ ივანიშვილი არციების არცერთი პროცენტის მფლობელი არ არის. ქართული ოცნების წევრის წინა ხიდაშელის თქმით, დაყადაღებული ქონება ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარიმის ოდენობას ბევრად აღემატება. უბრალოდ შემიძლია გითხრათ გამომდინარე იმ საქმიანობის მოცულობიდან, მათი პორტფელის მოცულობიდან და მათი ბიზნეს აქტივობიდან, ისევე როგორც ამას თუ დავამატებთ კიდევ ქართულ ჯგუფს და პროგრეს ბანკს, რომ რა თქმა უნდა დაკისრებულ ჯარიმას ალბათ ვარაუდ გამოთქვი, რომ 5 ჯერად ჭირდა, შეიძლება მეტჯერაც კი აღემატება ეს ჯარიმის ოდენობა. და პარასკევს, ანუ მეორე დღესვე გაუგზავნით პასუხი, სადაც ერთმნიშვნელოვნად წერია, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ არის ქართულ ჯგუფის აქციების მფლობელი და დაურთეთთან რეესტრი, მოქმედი რეესტრი. განსაკუთრებით გაუგებარია გადაწყვეტილება ქართულ ჯგუფის ნაწილში. იმიტომ რომ თუ ბენეფიციარ მესაკუთრეზე გადიხარ, ბენეფიციარი მესაკუთრე ცნობილი არის მხოლოდ ბანკთან მიმართებაში. ფონდი ქართულ სპორტსმენ უშანჯი კუზანაშვილთან დაკავშირებით კონტროლის პალატის მონიტორინგის სამსახურის გუშინდელ განცხადებას პასუხობს და ამბობს, რომ ის ყოველგვარ საფუძველს მოკლებულია. განცხადებაში გამოთქმული იყო ეჭვი იმის თაობაზე, თითქოს ფონდი ქართულ ეწევა ამომრჩევლის მოსყიდვას. არადა მსოფლიო ერთგზის და ევროპის ხუთგზის ჩემპიონის ამბოში უშანჯი კუზანაშვილი თავისი სპორტული საქმიანობისთვის საქმველურქვედო დახმარებას ფონდი ქართულდან 2007 წლიდან იღებს. 2012 წლის 19 მაისს უშანჯი კუზანაშვილი მეხუთედ გახდა ევროპის ჩემპიონის ამბოში. ამ სპორტული
მიღწევისთვის 2012 წლის 28 მაისს ფონდმა ქართომ თავად უზანაშვილის პირადი განცხადების საფუძველზე გადასამას ჯილდო $10,000 ოდენობით. ცალკე აღნიშნავთ, რომ ფონდი ქართო თავის საქველმოქმედო საქმიანობას ახორციელებს 1995 წლიდან, ნათდომია ფონდ ქართოს განცხადებაში. Marionetuli სასამართლო ამ სახელწოდების არცია გამართეს ქართული ოცნების ახალგაზრდებმა საქალაქო სასამართლოსთან. Რითაც სასამართლოს გადაწყვეტილებები დააპროტესტეს, არცის მონაწილეების თქმით სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და მხოლოდ ერთი ადამიანის მიხელ სააკაშვილის ინტერესების დამტარებელია. Არცია კამპანია ჩემი უფლებაა ვიცოდეს ფარგლებში გაიმართა და როგორც არცის მონაწილეები ამბობენ, მსგავსი არციები კვლავ გაგრძელდება. დღეს ვაპროტესტებთ მარიონეტული სასამართლოს არსებობას. კონსტანტინე კუბლაშვილის გამოსახულების სხვადასხვა საინფორმაციო აფიშები მოიტანეთ აქ, რომელიც ნათლად მიგვითითებს იმისკენ, თეატრალიზებულად, როგორ იმართება არამარტო სასამართლო, არამედ სხვა სახელმწიფო უწყებები, მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ერთდროულად გადაწყვეტილებების მიერ. ჩვენ გვქვით, რომ გლობალტიმის მიმართ განხორციელებული ის უკანონობა, რომელიც თითქმის ყველა სტრუქტურამ შეიტანა წვლილი ამის აღსრულებაში, არის უკანონო და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ საქართველოში ბიზნესი იყოს თავისუფალი, მედია იყოს თავისუფალი და ხალხ შეძლოს ალტერნატიული ინფორმაციის მოსმენა. Президентის ახალი ინიციატივა კიდევ ერთი ახალი აეროპორტის მშენებლობის შესახებ ოზურგეთის რაიონის სოფელ მერიაში. რას ფიქრობენ სოფლის მცხოვრებლები სააკაშვილის ინიციატივაზე, რა დატვირთვა ჰქონდა ყოფილ სამხედრო ქალაქში არსებულ აეროპორტს ადგილობრივებისთვის და რა პრობლემები შეიძლება შეერთმათ მათ, როცა ჯერჯერობით პასუხი არც სამხარეო ადმინისტრაციაში აქვთ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ფოთიდან. ნოემბერში 90-იან წლებში მერიის აეროპორტის დირექტორი იყო. როგორც თავად ამბობს, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რამდენიმე რეისი შესრულდა. იმ პერიოდში ასაფრენი ბილიკი იდეალურ მდგომარეობაში იყო. ახლა კი ფაქტობრივად აღარ არსებობს. საფრთხე ანგონია მოდიოდეს, იმიტომ რომ შემდეგ მე აქეთ არ ვიყავი, მაგრამ რაღაცა მაინტერესებდა და ინფორმაცია მომდიოდა. აეროპორტს რომ იდეალური მდებარეობა აქვს, მუჯირით ადასტურებს. თუმცა ადგილობრივები შიშობენ, რომ ახალი აეროპორტის მშენებლობის შედეგად შესაძლოა პრობლემები შეექმნათ საცხოვრებელ ფართებთან დაკავშირებით. სხვა რამე უნდა აშენდეს, ის ერთი, რითაც ხალხი დასანქვთება, ახალგაზრდობას არაფერი არ აქვს დასასაქმებელი. ადგილობრივები ხმაურით გამოწვეულ დისკომფორტსა და მიწების სიმცირეს უჩივიან. ფიქრობენ, რომ ახალი აეროპორტის აშენების შემთხვევაში შემოსავლის ერთადერთ წყაროს, სახნავ სათეს მიწებსაც დაკარგავენ. აი რამე გაკეთდება, მაყოფილი ვიქნები და ახლა თუ რამეში ისე შეგვეხორმა, ჩვენ არანაირი საცხოვრებელი კი არ გაგვაჩნია მეტი. გურიის გუბერნატორი ვალერი ჩიტაიშვილი სატელეფონო კომენტარში ამბობს, რომ აეროპორტის მშენებლობის შესახებ ბანას პრეზიდენტთან შეხვედრაზე მოისმინა და მეტი ინფორმაცია არ აქვს. ჩიტაიშვილის განცხადებით მოსახლეობას მიწებთან დაკავშირებით პრობლემები არ შეექმნებათ, თუმცა ისევ გაურკვეველი რჩება აეროპორტის ტერიტორიაზე დასახლებული ადამიანების ბედი. საკონსულოვანი არის ადგილობრივების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მართლაც ერთ-ერთ საუკეთესო ადგილას შეიძლება მოეწყოს ეს. სხვა დანარჩენი აბსოლუტურად მე არაფერი არ ვიცი. ანუ ფინანსები არაფერი აბსოლუტურად მე არ ვიცი, კიდევ გავიგე როცა ვიშვენტი ამ საუბარს. მერიის სამხედრო ქალაქისა და აეროპორტისგან მხოლოდ ნანგრევებია დარჩენილი. ბეტონის ფილები, რომელიც ასაფრენ ბილიკს ბოლომდე შემორჩა მოსახლეობის თქმით, რამდენიმე წლის წინ აიღეს და ბათუმში გზების დასაგებად გადაიტანეს. მანჩხუთის გამგებელს ყოფილი თანამშრომელი ნინო მშვიდობაძე გამგებლობიდან პირადი საქმის დატანას ვერ ახერხებს. მას საქმის დატანის შესახებ განაცხადის რეგისტრაციაზე უარი განუცხადეს და პირადი საქმე ამდრომდე ლანჩხუთის გამგებლობაში ინახება. ნინო მშვიდობაძე გამგებლობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი თანამდებობაზე 2009 წლის ოქტომბრიდან 2012 წლის ივნისამდე იყო. იგი მიიჩნევს, რომ სამსახურიდან უსამართლოდ დაითხოვეს და საქმის ოზურგეთის სასამართლოში გასაჩივრებას აპირებს. გამგებლობის წარმომადგენლები ტელეკომპანია მეცხრე ამ კომენტარს არაკეთებენ, ჩვენს გადამხობ ჯგუფს სამდრობაში შესვლის უფლებაც არ მისცეს. გამომდინარე იქიდან, რომ არ ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებასა და ბრძანებას შემაქვს არჩევი ოზურგეთის სასამართლოში, თუმცა მანამდე ვსურდა, რომ ყველაფერი ამ საქმესთან დაკავშირებით მიმეღო ოფიციალურად წერილობით სახით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგებლობიდან. რამდენიმე წუთით ვითვლი დაველოდე და ისევ ვიბრუნდი უკან, რომ მენახა იყო თუ არა გატარებული რეგისტრაციაში განცხადება და აღმოჩნდა, რომ არც ჩემი განცხადება ადგილზე და არც კანცელარიის უფროსი.
ხალ ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება 28 ივნის საქართველოს მასშტაბით 12 ქალაქში 17 სარდამოცდო ცენტრი დაიხსნება. წელს სარდამოცდო ცენტრებში 850-მდე ვიდეო თვალი დამონტაჟდა და 9000-ზე მეტი ახალი მერხი აღიჭურვა სარდამოცდო პროცესს 1300-მდე კურატორი და დამკვირვებელი ეყოლება. ასეთი ფორმატით ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდება. მომავალი წლიდან ახალი სარდამოცდო მოდელი 8+1 ამოქმედდება. 2012 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 35000-ზე მეტი აბიტურიენტი და გრანტის გაუმჯობესების მიზნით 5000-მდე სტუდენტი დარეგისტრირდა. სასერტიფიკაციო გამოცდას 40000-მდე მასწავლებელი გაივლის, ხოლო სამაგისტრო გამოცდას დაახლოებით 7500 სტუდენტი ჩააბარებს. პირველად საქართველოს ისტორიაში არის ძალიან მაღალი კონკურსი საბუნებისმეტყველო და საინჟინერო ფაკულტეტებზე. ხოლო სამხედრო აკადემიის სამხედრო ინჟინერიის ფაკულტეტზე არის 70 ბავშვი კონკურსი ერთ ადგილზე, მაგალითად ტექნიკურ უნივერსიტეტში გეოდეზიის ფაკულტეტზე 42 აბიტურიენტი ერთ ადგილზე და მე კიდე ერთხელ ყველა აბიტურიენტს მინდა უსურვო წარმატება. ტესტები არის დაცული, მოგეხსენებათ რომ მათი ადგილმდებარეობა არის ქალაქ თბილისში, მთავარი სამართველო პოლიციის, ასევე რეგიონებში მთავარი სამართველო და ეს ტესტები უშუალოდ გამოცდის დაწყების წინ გაიხსნება სწორედ უშუალოდ კამერის მეთვალყურეობის კამერის ადგილას, ისე რომ ყველა მიცოდეს რამდენად დალუქულია და უსაფრთხოა, აბსოლუტურად ყველა უსაფრთხო ადგილას არის დაცული ყველა ტესტი. ეთერში ახალი 6-ზე და 4-ში მიმდინარე მოვლენები წინასაარჩევნო გამოკითხვის მიხედვით ბარაკ ობამა მითრომლის სამ შტატში უნდობს. ფლორიდაში, ოჰაიოსა და პენსილვანიაში შეერთებული შტატების პრეზიდენტს უფრო დიდი მხარდაჭერა აქვს ვიდრე მის რესპუბლიკელ კონკურენტს. საცხოვრებლების განცხადებით ახალგაზრდა არალეგალების დეპორტაციის შეჩერების შესახებ ობამას ინიციატივამ ესპანური წარმოშობის ამომრჩეველზე გავლენა მოახდინა. ლათინოსების დიდი ნაწილი მოქმედ პრეზიდენტს მხარს უჭერს. კვიპროსის პრეზიდენტი გერმანელი ჟურნალისტის შეკითხვამ გააღიზიანა. ტელეკომპანია CDF-ის კორესპონდენტი დაინტერესდა იყიდება თუ არა კონსოლი ფინანსური კრიზისის გამო. კვიპროსი ევროპას დახმარებას სთხოვს დეფოლტის ასაცილებლად, ქვეყანას 10 მილიარდი ევრო ესაჭიროება. ხმელთაშუა ზღვის პატარა კონსოლოვანი სახელმწიფო ევროზონაში მეხუთე ქვეყანაა, რომელიც დახმარებას ითხოვს. კვიპროსი არ იყიდება კვიპროსელ ხალხს, ღირსება აქვს და ნუ გამომიწვევთ ასეთი პროვოკაციული შეკითხვებით. საბერძნეთში სასტუმროს თანამშრომლების 24 საათიანი გაფიცვა მიმდინარეობს. არცის მონაწილეების სასტუმრობის ინდუსტრიაში ხელფასისა და სამუშაო ადგილების შემცირებას აპროტესტებენ. ქვეყანაში ბოლო დროს შექმნილი პოლიტიკური და ეკონომიკური არასტაბილურობა ნეგატიურად დაისახა ტურიზმზე. ბოლო 5 თვის განმავლობაში საბერძნეთში ტურისტების ნაკადმა მკვეთრად იკლო. ქვეყნის მასშტაბით 80-მდე სასტუმრო დაიკეტა. ძლიერი ხანძრის გამო რუსეთის შვიდ ოლქში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ციმბირში ცეცხლის ჩართულობას მეხანძრეები მძიმე ტექნიკით და ავიაციით ცდილობენ. ხანძარი შორეულ აღმოსავლეთში, კრასნოიარსკში, სახალინსა და ამურის ოლქში გაჩნდა. მარტო კრასნოიარსკში ხანძრის 73 კერა დაფიქსირდა, დამწვარია 10000-ზე მეტი ჰექტარი ტყის ფართობი. ჩრდილოეთ ირლანდიაში ვიზიტისას ელისაბედ მეორემ ირლანდიის რესპუბლიკური არმიის ყოფილ მეთაურს მარტინ მარტინეს ხელი პირველად ჩამოართვა. შეხვედრა ბელფასტის თეატრში შედგა ამ მომენტს უკვე უწოდეს ისტორიული. დედოფლის ბიძაშვილი 1979 წელს რესპუბლიკური არმიის მებრძოლებმა მოკლეს. მარტინესი ამჟამად პირველი მინისტრის მოადგილეა და პროვინციის გაერთიანებული სამეფოდან გამოყოფის მომხრეა. ელისაბედ მეორე ტახტზე ყოფნის ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით ჩრდილოეთ ირლანდიას ორდღიანი ვიზიტით სტუმრობს. ამ დროისთვის სულ ეს იყო თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9-ზე. მადლობა, რომ გიყურებთ ნახვას.